რა მოგვიტანეს? ვა! უი, რამდენი ხალვა? ფრუქტოზათიო? ვა! ეს რა საინტერესოა? რა ამბავია? ხალვები ნახე. რამდენი ხალვები გვაქვს? აა, ჩემი ჟელეს კანფეტები. ესე. ეს თუმცა მაინტერესებს ძალიან. ჩუდედო. მაშინ ნახე როგორ ელოდება. აი შენ რას ელოდები ერთი? შენ ხო ძაღლი ხარ და აი რატო ელოდები ერთი გამაგებინე, ჰა? შეიძლება ბაბონისთვის რომ. ძალიან მაინტერესებს ეს როგორია. ფრუქტოზა, ბადაგი და ეგეთ რაღაცეები აქვს, ძირტყბილა და რაღაცეები. ძალიან კაი. თავი ისე მტკივა, აი ესენი მიხურს, სიცხე არ მაქვს, მაგრამ აი ესენი მიხურს, ეს მტკივა, აი აქ მტკივა. და აი ესეც მტკივა, აი აქაც მტკივა. მოკლედ აი რაღაც გუშინაც ეგრე ვიყავი საღამოს, აი საშინლად ვიყავი. ესე იგი, ეს ყველაზე მაღლა მაქვს, რომ ბავშვი ვერ მიწვდეს წამლები. ხო და ჩემი საყვარელი წამა არის ციტრამონია. ხო და ეს უნდა დავლიო, თორე გუშინაც დავლიე და ეს რო უნდა, რავი. აი მეტი და ასე. მერე გამიარა და მე რაღაცა დროში მივლის ხოლმე, თორე აი რავი. კიდე ყავა მინდა დავლიო, ის მინდა გასინჯო, ის ხალვა. არ მიყვარს მე საერთოდ წამლების გონგულა. ის ინდონელი? ხო, როგორი კაი რამეა. რამდენი ხანი არ დამილევია. ბოლოს ვიდეოზე დავლია თქვენთან ერთად. ბიბიჩი მსველდა ხოლმე, ესე წამალზე სულ დავცინოდი ხოლმე. ინდაურებით აკეთებ მეთქი ყარში რამე რო გაიჩხირება და ეხლა მეც ეგრე ვსვამ, იმიტომ სხვანაირად არ ჩადის. აჰა, ეხლა დავლიეთ ყავა. კოფე. ჩეკა სად არის? სად იდის? აქ იდის. ნენა. არ ეტევია. აი და ოკეი. კაი, დავისხო და მოვალ. აი ეს ხალვა მინდა გავსინჯო. წამში ხაით. ესე იგი ფრუქტოზაზეა, ბადაგი უღრევია, რავი. ძალიან მაინტერესებს როგორია. ესე იგი აი მშობლების ჩატების კდება სკოლაში დაფიქსირდა მუნი ხალხო. ბავშვი ხელებს იგლეჯდაო. ანუ დაამტკიცა ექიმთანაც იყო. და სკოლამ ეს არ შეგვატყობინა. ანუ ეს გავიგეთ ჩვენ, აი ესე მშობლებისგან, რომ აი ერთმა გამოიტანეს კლასიდან ამბავი, მერე მეორემ გაიგო, მესამე და ესე რომ ვერ გავიგებდით. ანუ ეხება არა აქვს იმ ბავშვებთან, იმ ან მშობლებთან ან რაღაცა, ვერ გაიგებდა. თურმე მაგ სკოლაში ცეკვა არის? არ ნახეთ როგორ არის, ეხლა ხო სკოლაში ორი სმენაა, ანუ მეორე სკოლა რომელიც რემონტდება, მან შედის. და ესე იგი რომელ კლასშიც დაფიქსირდა მუნი, მაგ კლასში შედიან მეორე სმენა ისინი. ანუ იქაც დაემართებათ ეხა ბავშვებს. და პლუს ცეკვის ჯგუფი არის თურმე და ამ ცეკვის ჯგუფშიც დაადასტურდა. ზოგი ამბობს ორს დაუდასტურდაო, ზოგი ამბობს შვიდს დაუდასტურდა უკვეო. გუშინ ორს ამბობდნენ, დღეს შვიდს ამბობენ. სკოლა დუმს. ქლორით მოვწმინდეთო იატაკები უთქვამთ. იმ კლასში, სადაც დაფიქსირდაო. და მთლიანი სკოლაო რო დაიკეტოს და დეზინფექცია ჩარტადესო, ფულია საჭირო. ანუ მუნზეა საუბარი, არ ვიცი, პროსტა ესეთი და ამხელა უპასუხისმგებლობა როა სკოლაში. ბავშვებს როგორ უნდა მოსთხოვონ მერე პასუხისმგებლობის გრძნობა. ანუ სწავლას საერთოდ თავი გავანებოთ. მე არ გავუშვებ. თუ არავინ არ გაუშვებს ბავშვს, კეთილს ინებებენ და გააკეთებენ რაც საჭიროა. ისედაც უნდა გააკეთონ რაც საჭიროა. საერთოდ არავინ რო არაფერი არ თქვას მშობელმა. მაგრამ თუ სხვა გზა არ არის, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს, მე ესე ვფიქრობ. ცოტა უფრო მშრალია. არა, ისეთი გემრიელი. რა? არა, ისეთი გემრიელი. ვიდრე? როგორც ჩვეულებრივ. იცი რა, როგორც აი მღერის ეს. მე მაგალითად ეს უფრო მომეწონა. მართლა? გუშინ ეს გავსინჯე და ის სხვა. აა. No. მე კიდე ეს. ბოდიში ფრუქტოზა. Sorry. და ეს ყვითელი რითი არის განსხვავებული? ამას აქვს მიწის თხილი. მაგას არ აქვს არაფერი გარდა ხალვის. მოიცა, ეს ჩემია. პატარა ეს მომიდე ხე? მოგიჭრი ერთი წუთი. არ მინდა მოჭრა, შევატარებ უბრალოდ. აა. მაგ ხელა არ მინდა. მერე რა გავიდა? მერე ჩიფსი, მერე ჩიფსიო? არა. არა? ასე. აჰა, ხალვა. ეს არა. ეს არ მომეწონა. არ ძალიან გამომშრალია. არა. ეს შემცვლელებზე დამზადებული ტკბილეული. ნიტო. რაღაც კაი კომენტარები იყო და დავალაიქე და ხა ვეღარ ვიპოვი. ორ მარტის ნახევარი კი მოიქნება. ალბათ. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც მომილოცეთ. ვისაც გაგიხარდათ. ძალიან ბევრი გულწრფელი მილოცვა მივიღე როგორც პირადში, ასევე კომენტარებში. წაპარია. ყველა ვისაც გულით უხარია, უკვე მომილოცა. აბსოლუტურად ყველა. იმათმა, ვინც ცუდად ხვდებიან ამის გამო, მაგათმაც ვიცი ზუსტად რომ იციან. და ისეთი უჭირავთ, რომ არ იციან. და ეხლა ამას რო ვიტყვი, ამის მერე ამას თუ ვიტყოდი მხოლოდ, ამას მერე გამოჩნდებოდა მაგათი მოლოცვები. ანუ ძალიან მეცინება ხოლმე ადამიანების ნახოდებზე. თავის თავს რო ყიდიან ხოლმე. ვა, ვითომ არც მწვადი და წვან არც შამხური და თან რო უნდათ ხოლმე რაღაცა ცუდი გამოაჩინონ და თან ისე რომ თვითონ არ დაიწვან და აი მაგაში რომ მერე სახე უჩანთ. ძალიან მეცინება ხოლმე. ვიღაცამ დამწერა ეგ რა მანქანაო. ჩემთვის ეხლა ეგ საუკეთესო მანქანაა, რაც არსებობს მათ შორის. აი ყველაზე კარგი. ნეტმა დამიწერა. ანუ ჭამობენ. ჭამას კულტურა აქო. მითხარი, კულტურის ნაწილია ისიც მეთქი, რომ სხვა ადამიანს არ მიუთი, ამას გვასწავლინენო. კულტურის ნაწილია ის, რომ სხვა ადამიანს არ მიუთითო. როცა შენ სხვა ადამიანს უთითებ, ისე როცა მას არ უთხოვია ეს უზრდელობაა და ეს უფრო დიდი უზრდელობაა, ვიდრე ისე ჭამა, როგორც შენ გსიამოვნებს. მაგრამ აი ამდენი მარტო შეგნებულმა ადამიანებმა იციან. და თუ ამას არ გასწავლიდნენ და შენთაც ვერ მიხვდი. ანუ იმ საფეხურზე არც ის იყო, ვინც გასწავლიდა და არც შენ არასდროს არ ყოფილხარ. და მარტო რაღაც მექანიკური იცი, რომელიც საერთოდ არ არის სამარცხვინო. კაია. ამას ბევრს ვერ ვჭამ, მაგრამ ცოტას ძალიან კაია. თევზი იყო. პროსტა ზესუპერი. რამდენიმე ადამიანმა დამიწერა. არა, ერთმა დამიწერა, ყურება მას მერე დაგიწყე, რაც მანქანა იყიდეო. და რამდენიმე ადამიანმა კიდე დამიწერა კომენტარები, სრულიად ახალმა ადამიანმა, არასოდეს არ დაუწერია. მანქანასთან დაკავშირებული. ძალიან გამიკვირდა და ძალიან გამიხარდა. ესეც შევჭამოთ მე. ეხლა არის 8:36. სიმართლე გითხრათ, რაღაცნაირად ცოტა გული მერევა. ვიზორის გრძნობა, მაგრამ გაცივებული ვარ. გუშინ საღამოსაც ეგრე მქონდა. აი ბოდიში, ამას ვერ გაჭმევ. აი, ყველას გაჭმევ ხოლმე, ხორცს გაჭმევ, ამას ვერ გაჭმევ. სორი რა. არ შეიძლება წბილიო. დაინახათ. ოიმე. ცოდოა. ის იცის. ყოველთვის იცის, შეიძლება სხვა რამეს ჭამდე, იმას სხვას აძლევ. შანსი არ გამოაპარო. აუ, ეს არის საზიზღრობა, ხალხო. არ იყიდოთ. მართლა საპონია. როგორც ამათ თქვეს, ჩემთან რო ტკბილეული ხელდაუდებელი იდება. თქვენ წარმოიდგინეთ როგორია. მადლობა ყველას, მიყვარს. და აი ეს დილას შევინახე. დესერტის დესერტი. ყველაზე გემრიელი. სულგუნის ტაკო. აი ამას გაჭმევ ბონანო. გაგვითავდა. ეხა იქ იმუშავებ 3 დღე. და 3 დღის შემდეგ დასვენება რო იქნება, წავალ თეთოსთან ჩემი ხოდით და ჩემი მანქანით. სამ გორში წავალ. აქეთ ვერ ვიშოვა ესეთი კაი ყველი. 18 ლარად არის ზე სულგუნი, ხმელი. ამას რო ჭამ, სულ მჭადი მინდება. მე მეზარება ხომ. არ იცი, მე შევჭამდი. ხო არ გავიკეთო. გოჭი რა, აი გოჭი. გოჭი. გო და ჭი, ჭი და გო. ჭი გო. გავიკეთებ. ბატა. ხალხო, YouTube-ს დაემატა პასუხი კომენტარს ვიდეოზე, როგორც TikTok-შია. ეხა გიპასუხებ ხოლმე პირდაპირ. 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 ესე იგი არ იყო ყელი სველი და ეს ჭადის ის ჩამიტანა მთელი ყელი. და ჩამია. აი ნახეთ, დავათხელე და დავათხელე. ჩემი სიყვარულია ეს. ვათო. აა, ჯიბში ვით არის? აი რო გრილის ზღაპარია. ჯერ და ტატა და არ გავუკეთებ? ეს იყო სავსე ხალხო. ნახეთ რა დარჩა. ბავშვებმა გადაიღეს. ევამაც გადაიღო, თორნიკე და ანდრია რო ნახა რომ გადაიღეს. როცა გადავირიე.